თქმა უნდა სკოლები უნდა გაიხსნას, გამოჩერჩეთა თაობაკაც, როგორ შეიძლება ასე. ხალხი ხმას არიღებს და ის აუცილებელია სკოლებისისა გახსნა. უნდა იყოს დისტანცია, არიან ისეთი კლასები, რომ ცოტა შორშორ დასწენ ბავშვები, ატარონ პირბადეები და სკოლა აუცილებელია, თორე ჩვენ იცი რა მომავალს მივიღებთ. აი, ფიქრიც არ მინდა. ისეთ მომავალს მივიღებთ. ო, აბა, ბავშვები ხომ უნდა სწავლა? ჩემი შვილი პირველი კლასში მიდის. ხალხი ონლაინი ცუდია შვილო. ონლაინი ცუდია პირველი კლასია. უნდა გაიხსნას, რა თქმა უნდა, მარა უკეთესია, რომ დისტანციას და დისციპლინას დაიცავენ. კი, რამე არაწუხებს და ჯანმრთელია, უნდა დაიშვას, რა თქმა უნდა. შეზღუდული და ყველას კი არა აქვს იმის უფლება და იმის საშუალება, რომ ოჯახში ასწავლონ ბავშვებს და ისწავლა განათლება მიაღებინა. უნდათ რა განსაკუთრებით მათ, რომელიც უჭირთ ოჯახებში, ყურადღების მიქცევა და აი დახმარება ყველანაირად. არ მქონია ბევრჯერ საშუალება, რომ წიგნი მეყიდა და ან კიდევ დავხმარებოდი. მე პირადად არ მაქვს საშუალო განათლება ნასწავლი და ვერ მეხმარებოდი ისე, როგორც საჭირო და ვერ ვასწავლები ბავშვებს. ძალიან გული მტკია, რომ გავიხსენებ, რომ ვერ ვასწავლე ისე, როგორც უნდა და ახალგაზრდა. უფრო წმარად ვარ, უარიხსნება რა. სახში ვარ, შვიდად არ ვიცი. ვიან გახსნა აუცილებელიც არის, როგორ არა, ცოტა დაწყნა სიტუაცია და მერე კი პანდემია და ისაც, მაგრამ სიფრთხილე თითქმის ყველა აცრილია და გონია რომ ონლაინი უფრო ბავშვები ვერაფერს მიღებულობენ მაქვს სწავლებით. მე მგონი არა, იმიტომ რომ ახლა ძალიან არის გავრცელებული ეს პანდემია და ბავშვები ცოდნი არიან. ბოლომდე თუ გააკეთდება აცრები და რაღაცა, უკვე მე მგონი საშიშროებას აღარ იწარმოებს. მე მგონი უნდა გაიხსნეს. ქუჩაში ხალხი დადიან და პანდემია ისეთ შეხვდება ასეთ ბავშვებს და პრობია რომ სკოლა გაიხსნას განათლების მხრივ. სკოლები უნდა გაიხსნას, რა თქმა უნდა. რასაბოლოოდ უნდა გაიხსნას, რა თქმა უნდა. უსაფრთხო იქნება, არაფერი არ იქნება. არანაირი კავშირი არ იქნება პანდემიასთან. ბავშვები ივლიან, ორი წელი გავიდა, უკვე არაფერი არ მოხდა და ახლა არაფერი არ მოხდება. მე მგონი კი, თუ აიცრია, მე მგონი უსაფრთხო იქნება და აი საცრაზეა დამოკიდებული. სახელმწიფოს გადასაწყვეტია. არა, მგონია რომ უსაფრთხო იყოს ამ ეტაპზე. როცა ასეთ ძალიან არის მოხშირებული. აუცილებლად. კი, აუცილებლად უნდა გაიქცეს. პანდემიის გათვალისწინებით, რადგან უსაფრთხო იქნება. უსაფრთხო იქნება აუცილებლად. მეც ეგეს. ონლაინ სწავლება ჩემი შეხედულებით არის ძალიან უხარისხო. დონის არ არის რაც საკლასო ოთახში. ამიტომ მე მიმაჩნია სწორად რომ გაიხსნას. მითუმეტეს ისეთი სკოლები, სადაც მცირე კონტინგენტია. კარგია რომ გაიხსნას რა. მე მგონი არა. ვერ გეტყვით. არ ვიცი, დაბაკაი მდგომარეობა რო აქვს. სკოლაში ჯობია, რა თქმა უნდა, მაგრამ იმის გამო რომ ბავშვებმა ავატარ გახდნენ და დაცულები ვიყოთ ამ პანდემიის გამო, ეგ უფრო ჯობია, რა თქმა უნდა. ეს კორონა ძალიან ბევრია რა. არ შეიძლება რომ წავიდეს ბავშვებიც ის იმას ფნას, გაიგე? იმიტომ. ხო. ონლაინი კარგი არ არის, მაგრამ რა უყოთ? ეგ არის ახლა ამ დროს ეგ არის. ვირუსია პანდემიის გამო ძალიან არის გავრცელებული რაიონში, ბავშვებში. მასწავლებლების ვაქცინაცია აუცილებელია.